საომშვიდობისა ძვირფასო მეგობრებო, გთავაზობთ პირდაპირ რეპორტაჟს თბილისის ბორის პაიჭაძის სახელობის დინამო არენადან, სადაც 3 წუთში დაიწყება ევროპის 1000-ის გათამაშებისა და მსოფლიოს მომავალი ჩემპიონატის შესარჩევი მატჩი რაგბიში საქართველოსა და რუსეთის ეროვნულ ნაკრებ გუნდებს შორის. რეზონანსულია ყოველთვის ამ გუნდების შეხვედრა, ასეა დღესაც თავად ხედავთ თქვენს ეკრანზე, რომ ქვეყნის მთავარ სტადიონზე უამრავმა გუნდშემატკივარმა მოიყარა თავი. სამწუხაროდ მე მთლიან პერიმეტრ სტადიონისას ჩემი საკომენტატორო ჯიხურიდან ვერ ვხედავ და ამიტომ ვერ გეტყვით რამდენია მაყურებელი, მაგრამ ის კი შემიძლია გითხრათ, რომ ყველა ბილეთი გაყიდული იყო და 45,000 ბილეთი გამოიტანა გასაყიდად საქართველოს რაგბის კავშირმა. ერთი სიტყვით, დღეს საინტერესო მატჩის მოწმე და მონაწილენი ვიქნებით. სტადიონზე შეკრებილი გულშემატკივრები და ასევე ჩვენი რადიო მსმენელები. თამაშსადმი დიდი ინტერესი საქართველოს რადიომ გაითვალისწინა და თავისი ორივე ეთერი FM 102 და 4, 100 და 9 გაუთმო დღევანდელ ჩვენ პირდაპირ რეპორტაჟს. ახლა კი დღევანდელ შეხვედრაში მოასპარეზე გუნდებს წარმოგიდგენთ. საქართველოს ნაკრების შემადგენლობა უკვე თქვენს ეკრანზეა, მე ჩაგიკითხავთ მათ. შერკინების პირველი ხაზი 1 მიხეილ ნარიაშვილი მონპელიე საფრანგეთი. მეორე ნომრით ჯაბა ბრეგვაძე ტულუზი საფრანგეთი. 3 დავით ზირაქაშვილი კლერმონი საფრანგეთი. მეორე ხაზში მეოთხე ნომრით კოტე მიქაუტაძე ტულონი. 5 ლევან დათუნაშვილი ორიაკი. 6 ვიქტორ კოლელიშვილი ლიონი. 7 მამუკა გორგოძე მონპელიე და 8 დიმიტრი ბასილაია ედინბურგი შოტლანდია. ღერძი გიორგი ბეგაძე მე-9 ნომრით ყოჩები საქართველო, 10 ლაშა ხმალაძე ლელო საქართველო. 11 თამაზ მჭედლიძე ბურგან ბრესი საფრანგეთი. 12 მერაბ შარიქაძე მისივე თანაგუნდელი. 13 დავით კაჭარავა ენისეი რუსეთი. 14 ირაკლი მაჩხანელი გუნდის კაპიტანი არმაზი საქართველო და მერაბ კვირიკაშვილი სენ ჟუნიენი საფრანგეთი. საქართველოს ნაკრების მთავარი მწვრთნელი მილტონ ჰეიგი ზელანდიელი სპეციალისტი. მწვრთნელები ილია მაისურაძე, ილია ზედგინიძე, მაიკლ ბრედლი ირლანდია, დიდიე ბესი საფრანგეთი, მენაჯერი ვასილ აბაშიძე. აქვე გეტყვით საქართველოს ნაკრების სათადარიგოთა შემადგენლობასაც, ისინი ვინც დღეს უნდა ვიხილოთ: მწვანე მინდორზე ლაშა მალაღურაძე, თედო ზიბზიბაძე, ვაჟა ხუციშვილი, შალვა მამუკაშვილი, ზურაბ ჟვანია, ლევან ჩილაჩავა, გიორგი ნემსაძე, გიორგი ჩხაიძე. ჩვენი სტუმრები რუსეთის ეროვნული ნაკრები. გამოჩნდა მათი შემადგენლობაც თქვენს ეკრანსა და ჩემს მონიტორზე. პირველი ნომრით ალექსეი ვოლკოვი, 2 ვლადისლავ კოვშუნოვი, 3 ანდრეი იგრეცოვი, 4 ალექსანდრ ვოიტოვი, გუნდის კაპიტანი, 5 კირილ კულიუმონი, 6 ანდრეი ოსტრიკოვი, 7 ანდრეი ტემნოვი, 8 ვიქტორ გრესევი, 9 ალექსანდრ იანუშკინი, 10 იური კუშნარიოვი, 11 იგორ გალინოვსკი, 12 ალექსეი მაკავეცკი, 13 დიმიტრი გერასიმოვი, 14 ანდრეი ოტროკოვი და 15 ნომრით ვასილი არტემიევი. დღევანდელი მატჩის მონაწილეები უკვე მწვანე მინდორზე არიან. გეტყვით, რომ ჩვენი სტუმრების მთავარი მწვრთნელი უელსელი სპეციალისტი კინგსლი ჯოუნსი გახლავთ. ახლა შესრულდება ორივე ქვეყნის ეროვნული ჰიმნები და დაიწყება ევროპის 1000-ის გათამაშებისა და მსოფლიო 1000-ის 2015 რუსეთის ეროვნული შესარჩევი მატჩი რაგბიში საქართველოსა და რუსეთის ეროვნულ ნაკრებ გუნდებს შორის. დღევანდელ შეხვედრას სჯიან ფრანგები. რეფერი ალექსანდრ რუისი, თანამსაჯები
არნო ბლოდელი და ჯონათან გასნიე. Kalbatonebo და ბატონებო, საქართველოს ეროვნული ჰიმნი. Ladies and gentlemen, the national anthem of Georgia. ამრიგად შესრულდა რუსეთისა და საქართველოს ეროვნული ჰიმნები და ყველაფერი მზადაა საიმისოთ, რომ დაიწყოს დღევანდელი შეხვედრა. ტრადიციულად საქართველოს ჰიმნი ცოცხალი შესრულებით ანსამბლ ქართული ხმების სოლისტსა და ვეტერან მორაგბე გივი ჭიჭინაძესთან ერთად მღეროდნენ ქართველი ბორჯღალოსნები. გარკვევა და გარჩევა არ გაგიჭირდებათ, მე მაინც გეტყვით, რომ წითელი ფორმით თამაშობს საქართველოს ნაკრები, ხოლო მუქი ფერვით ჩვენი სტუმრები რუსეთის ნაკრების მორაგბეები არიან. საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები გუნდების გთხოვთ წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ მოძმე უკრაინაში ბოლოდროინდელი მოვლენების დროს დაღუპულთა ხსოვნას. Gmadlot. მუქი ფერის მოსასხამები ეცვათ ჩვენ სტუმრებს რუსეთის ნაკრების მორაგბეებს და ისინი ახლა უკვე თავისი ტრადიციული თეთრი ფორმით მინდორზე არიან. რადიო მსმენელებისათვის გეტყვით, რომ ხელმარჯვნივაა ჩვენი სტუმრების კარი, მარცხნივ, ანუ ჩრდილოეთის მოედნის ნახევარი მასპინძლებს ქართველ მორაგბეებს უჭირავთ. ცენტრიდან კენჭისყრის შემდეგ გაირკვა, რომ სტუმრები დაიწყებენ თამაშს და დაიწყებს მათი მეათე ნომერი. კუშნარიოვმა დაარტყა და დაიწყო დღევანდელი მატჩი. მატჩის წინათქმისათვის დროს აღარ წაგართმევთ, რადგანაც
ადრეც თქვი და ახლაც ვიმეორებ, რომ ამ მატჩისადმი ინტერესი გამორჩეულად ყოველთვის მაღალია. ასე იყო ყველა წინა შეხვედრები, რომლებიც გაიმართა აქ ამ სტადიონზე, გნებავთ ვაკეში მიხეილ მესხზე. ერთი რამ კი მინდა გითხრათ, რომ დღევანდელ შეხვედრაში საქართველოს ნაკრები გამარჯვების შემთხვევაში უკვე დაიბევებს მსოფლიოს მომავალი ჩემპიონატის დასკვნითი ეტაპის საგზურს, ანუ ორი ტურით ადრე ჩვენ მეოთხედ მივიღებთ მონაწილეობას მსოფლიო თასის გათამაშების დასკვნით ეტაპში. ამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს შეხვედრა, ხოლო რაც შეეხება ჩვენს სტუმრებს, აქ საქმე უფრო რთულად არის, რადგანაც ჩვენ სტუმრებს აგერ უკვე 20 წელია საქართველოს ნაკრებისათვის თამაში არ მოუგიათ. ეს ხვაშიადი ვერაფრით ვერ მოიკლეს და დღეს შეეცდებიან ამას ყველაფერს. კი ბატონო, ბურთი და ჩინებული მოედანი 0-0. ლევან ლეკვეიშვილი გახლავთ ჩვენი გადაცემის რეჟისორი, მიკროფონთან ნიაზ მამრიკიშვილი და თემურ ჯაფარიცი. წუთი და 18 წამი გავიდა მატჩის დაწყებიდან, ანგარიში არ გახსნილა. აუტი რუსი მორაგბეების სასარგებლო თუ შერკინება არ მე მგონი შერკინება იქნა მანამდე დანიშნული. იმიტომ რომ წინ გაუვარდათ ბურთი ჩვენებს, არა საკმაოდ მეანიშნა აუტისკენ. ამდენი მარჩელების მერე მივედი იმ დასკვნამდე რომ თურმე აუტი ყოფილა. აუტის მოსწოდებლად ემზადება ვლადისლავ კარშუნოვი უკაცრავად, კარშუნოვი ემზადება აუტის მოსაწოდებლად. მოაწოდეს რუსებმა აუტი, ცოტა არ იყოს უხეიროთ, მოიგეს მართალია, მაგრამ უხეირო. იანუშკინს გადაუვარდა ბურთი აუტში და ამჯერად უკვე ჩვენები მოაწოდიან, ამას კერძოდ ჯაბა ბრეგვაძე გააკეთებს. ვისარგებლებ ამ პაუზით და გეტყვით, რომ საქართველოს რაგბის კავშირი მადლობას უხდის მხარდაჭერისთვის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს. რაგბის კავშირის სპონსორები არიან ARMG Goldi Ludina, ტახტარი გაზისა და ნავთობის საერთაშორისო კორპორაცია TETIC Petroleum Limited, პარტნიორები კავკასუს ონლაინი, ბორჯომი TBC Cinema. მედია პარტნიორები საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელის პირველი არხი, რადიოები აფხაზეთის სხვა, კომერსანტი, პალიტრა, გაზეთი ლელო. ბეგაძე ბურთით, ბეგაძე მარცხნივ გაათამაშა, ფეხით უნდა და შეეცურებინა ხმალაძეს, მაგრამ არ გამოუვიდა, რუსებმა სიკვდილზე გამოავლინეს დაცვაში და აუტი. აუტის სწრაფად შემოაგდეს რუსებმა და მარჯვენა ფლანგიდან დაიწყეს შეტევა. ანდრეი ოტროკოვი იყო, საკმაოდ კარგად იარა, გადმოვიდა აქეთ ფლანგზე და გადააწოდა მაკოვეცკის, მაკოვეცკიმ გადაკიდა ფეხით, თამაშ ჭედლიძეზე არა, აუტში გადავიდა ბურთი, თამაშ ჭედლიძე არ შეხებია ბურთს და აუტი იქნება ჩვენ სასარგებლოდ, ყველაფერი ეს ხდება ჩვენ ნახევარზე 10 მეტრიან ზოლთან. თამაშ ჭედლიძე იყო თქვენს ეკრანზე, რომელმაც გიორგი შკინინის ადგილი დაიკავა მე-11 ნომრით, როგორც იცით, წინა შეხვედრაში გიორგი შკინინმა საზარდული დაიზიანა, მაგრამ როგორც ექიმებმა თქვენ საშიში არაფერია. ორი კვირის შემდეგ საქართველოს ნაკრები, როგორც თქვენი გვეიცით, ამის შესახებ მე შეგახსენეთ, რომ ესპანეთში ეთამაშება ესპანეთის ნაკრებს, იმ მატჩისათვის შკინინი მზად იქნება, ახლა კი თამაშ ჭედლიძეა მე-11 ნომრით საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში და აქვე ისიც მინდა აღვნიშნო, რომ ჯაბა ბრეგვაძემ დაიწყო სასტარტოში და რაც მთავარია, დღეს საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში არიან მამუკა გორგოძე და დავით ზირაკაშვილი. წლევანდელი სეზონის პირველი მატჩი, მათი მონაწილეობით საქართველოს ნაკრები პრაქტიკულად თავისი სრული შემადგენლობით დახვდა ჩვენს დღევანდელ მეტოქეს. კუშნაროვმა გადაკიდა ბურთი და ამასობაში ჩვენებმა ჩაიგდეს ბურთი, კერძოდ ირიკაშვილი არის, გადასარევი კონტრშეტევა წამოიწყო, უახლოვდებით უკვე ჩათვის მოედანს, ჩათვის მოედნამდე აღარაფერი გვეკლია და საკავივარდა ბურთი. რა კონტრშეტევა იყო 60 მეტრიანი, ფანტასტიკური ფეხით წამოწყებული, გადაკიდებული თვითონვე შეყო ირიკაშვილი და ბოლო ეპიზოდში თქვენ თვითონ ნახეთ როგორ არ გაუმართლა. დიდი მნიშვნელობა აქვს მან ბურთი როგორ ავარდება და ნუ ის მომენტი უნდა დაიჭირო. სწორედ სიჩქარეში ესეა თუ ისე ეს მომენტი უკვე დროს უნდა გავატაროთ. განმეორებით ალბათ ვაჩვენებენ ამ საოცარ სოლო რეიდს ირიკაშვილისას, აი წამოიწყობა. მიადევნეთ თვალი მარცხენა ფრთიდან, გადაიკიდა თვითონვე შეყვა ბურთს, ამას რადიო მსმენელებისთვის ასე დეტალურად თქვით, თქვენ ყველაფერს ხედავთ. ძვირფასო ტელემაყურებლებო და ბოლოს ახტა ბურთი ფეხით გადაკიდებული უკვე ჩათვლის მოედანში და არ მიეცა საშუალება ჩვენ გამოცდილ მორაგბეს დაემიწებინა იგი. მე მინდოდა რომ ამ ლელოთი დაწყებულიყო დღეს მერაბ კვირიკაშვილის ბენეფისი, მაგრამ არაფერია.
ამის დროც მოვა. თუმცა შეიძლება ვიხმაროთ ტერმინი გაუმართლა, აი ამ წუთში არ გაუმართლა ზუსტად ჩვენებს და გაუმართლად რუსეთს, თორე იქ მოწინააღმდეგეც არავინ არ იყო, თქვენ თვითონაც გადასარევად ხედავდით, ჩატვის მოედანი აბსოლუტურად ცარიელი იყო, მაგრამ ბურთის ასხლეთის რაკურსი იყო სხვა. კუთხე უფრო სწორად იყო სხვა და არ გაგვიმართლა ჩვენ. ამასობაში რუსეთს უნდა გამოეტანა 22 მეტრიანიდან, უნდა გამოეტანა და გამოიტანეს კიდევაც, გადაიტანეს პირდაპირ აუტში, რაც მოყვება ამას, თქვენ თვითონაც გადასარევად იცით, დაინიშნა პირველი შერკინება და პირველივე შერკინება ჩვენ დავჯარიმდით. 22 მეტრიან ხაზთან ხდებოდა ეს ყველაფერი სტუმართა ნახევარზე. დავჯარიმდით. არაფერია, მატჩის დაწყებიდან ჯერ 5 წუთი 6 წუთი ხდება, რაც დაიწყო დღევანდელი შეხვედრა ანგარიში არ გახსნილა და ძლიერად დაარტყა იური კუშნარიოვმა. მთავარი დამტყმელი გახლავთ სწორედ რუსთა შემადგენლობაში იური კუშნარიოვი. მოედანზე დარჩა ბურთი, ასევე ფეხით დარტყმული დავაბრუნეთ უკან. მატჩამდე 3 საათით ადრე წვიმა დაიწყო თბილისში, ახლა ტემპერატურა +4 გრადუსია, მაგრამ მოგეხსენებათ, მოედანი ოდნავ სველია და შეიძლება ამან ერთგვარი კორექტივი შეიტანოს თამაში, მაგრამ არ ამგონია მნიშვნელოვანი ისე ინგლისური თამაშია რაგბი და ზუსტად ინგლისური ამინდი დაედარა დღევანდელი მატჩის მონაწილეებს აქ ჩვენთან ბორის მაიჭაძის. სავსებით გეთანხმებით, აბსოლუტურად გადასარევი ამინდიას არ აქვს. ამასობაში მოხდა რა? მოხდა ის, რომ ჩვენმა მოახერხეს ლოკალიზება კონტრშეტევის მომენტს უნდა და წამოეწყოთ რუსეთს, დაინიშნა შერკინება ჩვენ სასარგებლოდ. პირველი შერკინება თქვენთაც გახსოვთ, რომ დავჯარიმდით რატომღაც ესე დასრულდა, ეხლა ინიშნება თამაში მეორე შერკინება. ფაქტიურად არც კი მიწოლიდან გუნდები ერთმანეთს, შერკინება იქნება ჩვენი ბურთი შეაგდეს ბეგაძე. შეაგდო გიორგი ბურთი. მოვიგეთ მოვიხსენით. 22 მეტრიანში ვართ უკვე შესულები. ცოტა არ იყოს და გვიგვიანდება ბურთის გამოტანა და ისევ დავჯარიმდით. ამჯერად რაგში თამაში. ბურთს არ გაუშვით წარწეულებმა ხელი. ცოტა არ იყოს დასაწყისისთვის ბევრი გახლავთ. ყველაფერი ეს ხდება სტუმრების ნახევარზე, მათ 22 მეტრით ხაზთან ახლოს, ასე რომ აქედან ჯარიმა საშიში არ არის, მაგრამ სიფრთხილე აუცილებელია, რადგანაც აი ტექნიკური წუნი როგორც უნდა შევძლოთ და დავიყვანოთ მინიმუმამდე, როგორმე უნდა შევძლოთ ეს ყველაფერი. შეგახსენებთ FM 102.4 100.9 საქართველოს რადიოს ორივე არქი თქვენ განკარგულებაშია და პირდაპირ რეპორტაჟი შეგიძლიათ რადიოთიც მოისმინოთ. რუსები ემზადებიან აუტში ბურთის მოსაწოდებლად, რასთან ფირობენ ამნი ხან ცოტა არ იყოს და გაურკვეველია ვლადისლავ კარშუნოვი. კორშუნოვია მისი გვარი ზუსტად ილია 65 შეხვედრას ატარებს იგი რუსეთის ნაკრების შემადგენლობაში, გამოცდილი მურაგბე გახლავთ. იური გაგარინის სახელობის სამხედრო საჰაერო აკადემიის მოთამაშეს გახლავთ მისი კლუბი. გადმოიტანეს ჩვენ ნახევარზე ბურთი, მაგრამ იქით აღმოსავლეთ ტრიბუნებთან ბურთმა დატოვა სათამაშოების პარკლები და აუტი. ჯერჯერობით გარდა იმ ეპიზოდისა, როდესაც თავისავე ნახევრიდან ჩინებული სოლო რეიდი მერაბ კვირიკაშვილისა ნახეთ, არაფერი გაკეთებულა, უпроსტად არაფერი შექმნილა მინდორს. ამასობაში კი 8 ნახევარი წუთი გავიდა თამაშის დაწყებიდან 0-0-ია ანგარიში და აუტი უნდა ააგდოს სტუმრმა, ააგდეს კიდეც მიკაუტაძე მოიგო აუტში ბურთი, ხმალაძემ შორს მოიგია და ბურთს დახვდა არტემიევსაც არაკლია გამოცდილება, წამოიწყო კონტრშეტევა, ფეხით გადაწყვიტა ჩვენ მოედანზე ბურთის გადატანა, მოახერხა კიდევაც და აუტი. ეს უკვე მიუახლოვდა ჩვენ 22-ს, ესე ახლოს ჯერჯერობით რაც თამაში დაიწყო, რუსები არ მოგვუახლოვდებიან. აუტი რა თქმა უნდა ჩვენი იქნება, იმიტომ რომ არტემიევის შემდეგ დარტყმული ბურთი პირდაპირ მიწას შეეხო და გადავიდა აუტში. აი ამჯერად ჩვენ მოვაწვით. ჯაბა ბრეგვაძე ააგდებს აუტს. რუსეთის ნაკრების ძირითადი ბირთვი კრასნი იარიდან არის, კრასნოიარსკის გუნდიდან, რომელიც რუსეთის მრავალგზის ჩემპიონია. მამკა გოლგოძე გადასარევი იყო ჰაერში თამაში. უკაცრავად გადაწყვეტინეთ აზრი. ჩვენებმა მოიგეს ბურთი, შეკრეს მოლი, დაძრეს, საცხელია გაშველი ჩვენ სასარგებლოდ. მიიწევენ წინ. ამოვიდნენ უკვე 10 მეტრიან ზოლთან. მოხერხეს რუსებმა და გააჩერეს, მაგრამ ჩვენები აგრძელებენ შეტევას. მამუკა გორგოძე გადასარევი სოლო რეიდი, ერთს მეორეს გაცდა. რაგში გადავიდა თამაში. მარცხნივ გაიტანეს უკვე ჩვენებმა, ხმალაძემ თვითონ დააპირა შეტევის გაგრძელება. აქ რუსები ყოჩაღად დახვდნენ, მაგრამ ბუძე კონტროლს არ ვკარგავთ. ისევ მარცხნივ ბუკა არის ბურთით, ბუკა თვითონ შეუტია ზურგს უკან გადააწყვეტა რუსებს. და რუსები გადმოვიდნენ კონტრშეტევაში. კიდე კარგი რა ყოჩაღად დახვდით და ფრიზლად დახვდით და აქედან გამომდინარე დაინიშნება შერკინება.
წინ თამაშისათვის, რომელიც მაპატიეთ იმისათვის, რომ ხანდახან წამომცდება ზედმეტსახელები ბერამ შარიკაძე მყავდა მხედველობაში, შეიძლება მეკო წამომცდეს კვირიკაშვილზე და ასე შემდეგ და ამისთვის წინასწარ გიხდით ბოდის. ამ შემთხვევაში მერაბ შარიკაძეზე იყო წინ დაფიქსირებული გადაცემა და ამის გამო აი ახლა ნახავთ თქვენ თვითონ გამეორებაზე. აი ეს გადაცემა მიიჩნია მსაჯმა წინ, პასად. ამასობაში უპირატესობა ჰქონდათ რუსებს. იმიტომ რომ ვეღარ მოახერხეს თამაშის გაგრძელება, მოხდა ის, რომ რუსების სასარგებლოდ დაინიშნა შერკინება. იანუშკინი შეაგდებს ბურთს შერკინებაში, მოედნის ცენტრთან, ზუსტად აი იქ ცენტრთან, რაღაც 5 მეტრია ჩვენი მოედნის მხარის ცენტრიდან დაინიშნა ეს შერკინება. ნუ განმეორებით თხოვს ახლა მსაჯი დაიცვანის აუცილებელი წესი, რაც შერკინების მოწყობას სჭირდება. ანუ პირველი ხაზები უნდა შეიკრან, მივადევნოთ თვალი. ჯერჯერობით რუსები ყოჩაღადგანან შერკინებაში, რაც ჩემი გადასახედიდან ცოტა გასაკვირია. კონტაქტში და მერე უნდა მიაწვენ. აი ახლა აქ შეგდების უფლება. იანუშკინს შეაგდო, მოიგეს ეს გათამაშებული ბურთი ჩვენმა სტუმრებმა და მარცხნივ დაიწყეს შეტევის ორგანიზება. მცდელობა ყოველში გერასიმოვი ბურთი ყოველ შემთხვევაში. რახში გადავიდა თამაში, რუსებმა დაიტოვეს, ამასობაში გრესევი ჩაერთო შეტევაში, მარცხენა ფლანგი ფლიანად ამოწურეს, გადავიდნენ უკვე მარჯვენა ფლანგზე. მაღალი ბურთი დაკიდა კუშნეროვმა და იმედია კოჩაღად დახვდება მერაბ კვირიკაშვილი დახვდა კიდევაც ფეხით მოიგერია. საფიფათო დააფარეს ახლა და საფიფათო სიტუაცია შეიქმნა საქართველოს ნაკრების ჩათვლის მოედანზე, სიტუაცია რომელმაც ლელო მოუტანა რუსების ნაკრებს, ანგარიში გაიხსნა 5-0. ეს ყველაფერი იანუშკინის ფეხით ძლიერად დარტყმული ბურთის შემდეგ მოხდა, რომელსაც კვირიკაშვილი მართალია დაეუფლა, თვითონაც ფეხი დაარტყა, მაგრამ დააფარეს და ეს საკმარისი აღმოჩნდა იმისათვის, რომ აი ნახოთ განმეორებით, გალინოვსკის ჩავარდნოდა საბოლოოდ ბურთი ხელში. აიღო მიწვდა მას მართალია ირაკლი მაჩხანელი, საქართველოს ნაკრების კაპიტანი, მაგრამ ვეღარ შეძლო მისი ბოლომდე შებოჭვა და საბოლოოდ ყველაფერი დამთავრდა იმით, რომ ანდრეი ოტროკოვმა გახსნა ანგარიში თავამდელ შეხვედრაში. ასეთ დასაწყის პირადად მე ნამდვილად არ ველოდი, მაგრამ არაფერია ასაღელვებელი, სტადიონის ხმა გესმით, პრაქტიკულად სავსეა დღეს ჩვენი სტადიონი და ეს არის ძალიან კარგი. 45,000 მაყურებელი ნამდვილად მოვიდა დღეს სტადიონზე, თუ მეტი არა. რეალიზაციას დაარტყავს ახლა კუშნაროვი, კრასნოდარის ყუბანისა და რუსეთის ნაკრების ნახევარმცველი. დაარტყა და გაიტანა. დაწინაურდნენ რუსები. 7-0 წინ ჩვენი სტუმრები არიან. აბა ნახოთ ახლა ცენტრიდან უნდა განვაახლოთ შეხვედრა და რა უნდა შევთავაზოთ სტუმრებს. განმეორებით დაარტყა კუშნაროვმა, ნახეთ ახლა თქვენ ეს ყველაფერი და ბურთმა გაიარა ძელებს შორის. 7-0 წინ რუსეთის ნაკრები. უნდა გითხრათ, რომ რაზეც აღარ ვლაპარაკობდით, როდესაც თამაშის საწყის ეტაპზე მერაბ კვირიკაშვილი უტევდა და ბურთმა იმ კუთხით არ აისხლიტა, მოედანმა იმ კუთხით არ აისხლიტა ბურთი, ამ შემთხვევაში რუსებისთვის ძალიანაც გაამართლა. რაპასი იყო, იმედია ჩვენ დავეუფლებით უკაცრავად. არა, ესეც მიუტევებელი შეცდომა იყო და მაკოვეცკი დაეუფლა ბურთს, ამასობაში რუსებმა გააგრძელეს შეტევა და ბურთი ხელში ჩაიგდო კულომინმა. კულომინის შეტევის მერე ახლა უკვე რუსებმა გადაკიდეს მარჯვენა გრძელ ფრთაზე და კიდე კარგი აქ ბურთი ხელში ვერ ჩაიგდეს. ანუ სცენარი საკმაოდ არეულია, ის რასაც ველოდით ჩვენ ჯერჯერობით რადიკალურად პირიქით არის. არ ველოდით ამას ნამდვილად ესეთ დასაწყეს. არის რაღაც წულმან დაულაგებელი ეპიზოდები ჩვენ თამაში და ამ წულმანებისგან შედგება მთელი თამაში ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში მე-15 წუთია რუსების უპირატესობას ვერანაირად ვერ უვარყოფთ. მართალია დერეფანში საკმაოდ ნორმალურად თამაშობთ, რამოდენიმეჯერ დათუნაშვილმა მოიგო ბურთი, ერთხელ მიქაუტაძე მიგდო ბურთი ხელთ, შემდეგ მამუკა გორგოძემაც ამ კომპონენტში არ აგვიშავს, მაგრამ აი დანარჩენის რა მოგახსოვნა. უკანა ეშელონში დაცვის ხაზი სინქრონულად აშკარად არ მუშაობს. ანუ თამაში მიდის იმ მოთამაშეზე, ვიზეც არის ერთ კაცზე დაკიდებული ბურთი, როდესაც მოწინააღმდეგე საკმაოდ კარგად და სწრაფად ხურავს ამ დაკიდებულ ბურთს.
და რა მოყვა ამ დაფარებას წინა ეპიზოდში თქვენ თვითონაც ნახეთ. მე-16 წუთი თამაშს ჩვენები ემზადებიან ბურთის მოსაწოდებლად, მოაწოდეს და დათუნაშვილმა მოიგო ამჯერადაც ბურთი უკვე მე-13 თამაში მიაწნენ მოლში ჩვენები. ჩვენივე კონტროლის ქვეშ არის ჯერჯერობით ბურთი, მაგრამ რუსები გააფრთხილებით იბრძვიან, როგორც იქნა გამოიტანეს ბურთი და ხმალაძემ შორს მოიგერია, მაგრამ მოედანზე დატოვა. ეხლა კონტრშეტევას იწყებენ რუსები და არტემიევმა გადაიტანა მარცხენა ფლანგზე გოლინოვსკიზე. გოლინოვსკიმ კიდევ უფრო მარცხნივ გადააწოდა ბურთი და კუშნეროვი ჩაერთო შეტევაში. კუშნეროვის გაგრძელება მოუნახა იანუშკევიჩთან. იანუშკევიჩი ცოტა არ იყოს და ბევრი არა. ხაზი უნდა გაუსვა ამ ეპიზოდს, როგორც იქნა ჩვენებმა დაალაგეს დაცვაში სიტუაცია, მაგრამ ამასობაში რუსებმა მოლის გვერდზე შეუტიეს ნულოვან ზონაში და წაიწიეს რამოდენიმე მეტრი წინ. გაგრძელებაც მოუნახეს ამ შეტევას, კულიომინი იყო ამ ეპიზოდში, ისევ იანუშკინი მარჯვენა ფრთაზე გადაიტანა ბურთი, მართალია გაჩერებულებმა მიიღეს რუსებმა ბურთი, მაგრამ ჩვენები აგრესიულად წინ არ ხურავენ, მიუხედავად იმისა, რომ 3-3-ზე იცავდნენ თავს. მოლის გვერდზე დარტყმა გაჭრეს რუსებმა და წაიწიეს 4-5 მეტრით. ეხლა უკვე მარცხენა ფრთაზე აგრძელებენ შეტევას და ამ შეტევას აგრძელებს მაკოვეცკი. იანუშკინი მარჯვენა ფრთა შეტევის. მორკინალები, როგორც იქნა მორკინალებიდან ერთ-ერთი კერძოდ კულიომინი გააჩერეს ჩვენებმა. სადღაც ცენტრამდე ამოიტანეს ბურთი, მარცხენა ფრთაზე შეუტეს, ეს უკვე იქნება მე-7 მე-8 ფაზა, აქ არაზუსტი პასი და როგორც იქნა ამით დამთავრდა ყველაფერი. 8-9 ფაზიანი შეტევა რუსები საკმაოდ ინტენსიური, სწრაფადვე შემოაგდეს ჩვენებმა ბურთი და გაგრძელება რამ საჯებმა არ მოგცეს უფლება აუტის გათამაშების. ბევრი იწვალეს, ბევრი იშრომეს რუსებმა მართალია, მაგრამ ერთი რამაც უნდა ვთქვათ, რომ დაცვაში სწორად ვეთამაშეთ, მათ მოედნის სივრცე არ მოუგიათ აი ამ შრომის შემდეგ. ნახოთ, ყველაფერი დღევანდელ მატჩში ჩემის აზრით, თუ იმ სცენარით განვითარდა, როგორც საერთოდ ვეთამაშებით ხოლმე რუსებს, უნდა გადაწყდეს მეორე ტაიმში და უფრო სწორად 60 წუთის შემდეგ, იმიტომ რომ აი ასეთ დაწოლას ნახოთ რომელი გუნდი გაუძლებს და რამდენ ხანს. მოვიგეთავთ. დათუნაშვილი იყო ამჯერადაც ჰაერში ის პიროვნება ვინც ბურთი მოიგო. დათუნა ზირახაშვილმა გაიარა ერთი მეორე შეუტია. წავიწეთ რამოდენიმე მეტრი წინ საცხელია გაშვილი ჩვენ სასარგებლოდ მამუკა გორგოძე, მამუკამ დატოვა ბურთი და მოხდა რა, იმიტომ რომ ვერ გავაგრძელეთ შეტევამ, საქმე დაგვიბრუნა ის ჯარიმა. დათომ საკმაოდ მწვავე შეტევა წამოიწყო მოლის გვერდით. იქ უნდა მიხდნენ ელემენტარულად ესეთ შეტევა რომ გაეგრძელებინათ. შეტევის გაგრძელება კი არა, როდესაც რაკში გადავიდა ბურთი, იქიდანაც გვიან დარტყმა გადაწყვიტა კვირიკაშვილმა. ხელსაყრელი პოზიცია, აქედან ხშირად გაუტანია მას. დაახლოებით 40 მეტრია, 42 მეტრი, ასეთ შეიძლება ითქვას, კარამდე და მარჯვნიდან 12 მეტრი. თქვენ კი გამეორებას ხედავთ, რამდენად კარგი იყო დათო ზირახაშვილის შეტევა. აი გაგრძელება რომ მოყოლოდა მაგას კიდევ უფრო უკეთესი იქნებოდა, მაგრამ სურვილები ამჯერად სურვილებადვე დარჩა. მერაბ კვირიკაშვილი ემზადება კარებში დასარტყმელად. ხასიათს გამოსაკეთებლად კი გჭირდება ანგარიში გახსნა. თორე უკვე თამაშს მე-20 წუთი წამოვა. ჩვენთან კი 0-ია გრაფაში. ავაცდილეთ პირველივე დარტყმული მიზანს, ანგარიში კვლავ 7-0-ია სტუმრების სასარგებლოდ, 19 წუთი ამოვიწურა მატჩის დაწყებიდან. აი ახლა რაღაც უნდა შეიცვალოს, რაღაც უნდა დაეწყოს, რაღაც უნდა დაალაგდეს. ნახოთ. კუშნეროვი ბურთით, დაკიდა მაღალი ბურთი, საკმაოდ შორს, ვიტო კოლელიშვილი აიღო ბურთი, გადააწოდა მარცხნივ. მერაბ კვირიკაშვილმა დაკიდა მაღალი ბურთი და ეს უკვე საინტერესოა. საინტერესოა, იმიტომ რომ დიმიტრი ბასილაიამ მიუსწრო ამ ბურთს, ამასობაში რუსები ჩაუყურეთ კიდევაც თავიანთი 22 მეტრიან ზონაში არიან, გაუვარდათ აქ ბურთი და ფეხი ძლივს მოიგერიოს. აი ესეთი პრესით შეიძლება ბურთი დარჩა მინდორზე, რაც მთავარია, შეგვიძლია კიდე წამოვიწყოთ შეტევა. რაკში გადავიდა თამაში. ეს ყველაფერი ხდება მარცხენა ფრთაზე. გამოიტანეს ბურთი. ხვალადამ ფრთაზე მარცხნივ გადაიტანა თამაში, მაგრამ ამ ჭედლიძემ შიგნით გაჭრა ბურთი და გადასარევი
კოლელიშვილი გახლავთ ბურთით 22-მეტრიან ზონაში უკვე შევიდნენ ჩვენები უახლოვდებიან ჩათვლის მოედანს სულ რაღაც 15-20 მეტრი დაბჭა მარჯვენა ფლანგზე გადააწყვეტეს ხმალზე ცოტა უხერხული ბურთი დათუნეს და აქ ზირაკაშვილია უკვე ახლოს მიზანთან ჯერჯერობით 5 მეტრიან ხას მიუახლოვდით მხოლოდ შემდეგ აიტაცა მამუკა გორგოძე ბურთი 5 მეტრიან ზონაშია ხელი ჩვენსკენ აქვს გაშვერილი თუ ბურთი იქნება უკნიგი ჩვენ დაგვიბრუნდება და ჯერჯერობით უტევთ და ძალიან კარგადაც მაქსიმალურად იცავენ ახლა რუსები თავს შესანიშნავი გარღვევა მეტრი რჩება მხოლოდ და მხოლოდ 1 მეტრი ჩათვლის მოედნამდე და ბოლოს რა საჯმა რატომღაც დაგვიბრუნა ჯარიმამ საჯმა არადა ძალიან ახლოს ვიყავით მიზანთან თამაშის მე-20 წუთზე რომ გაგვეხსნა ჩვენი ანგარიში პირადი ანგარიში და ის პოზიცია იყო რომ ალბათ შეგვიძლია გაგვეთანაბრებინა კიდაც შესანიშნავი იყო ძალიან კარგი იყო ზირაკაშვილი ამ შეტევაში შესანიშნავი იყო გორგოძე და ყველანი ვინც მონაწილეობდნენ აი იქ მეტრი იყო დარჩენილი 1 მეტრი ჩათვლის მოედნამდე ну ახლა კვირიკაშვილი დაარტყავს ამ ჯარიმასა და ანგარიში 7-3 გახდა. ჩემს გასაკვირი ის ეპიზოდი რჩება რა. აი ახლა ბოლო ფაზაში მე მომეჩვენა რომ ჩვენ კიდე შეგვიძლია გაგრძელება შეტევის და ეს უპირატესობა გასაგებია რომ საჯმა მოგვანიჭა ჯარიმის უპირატესობა რომლის გამოყენების და რეალიზების საშუალება უნდა მოეცა. მოგწა კიდევ და რატო გაგვაჭერა? თუ განმეორებით არ ვნახეთ ძალიან ძნელი იქნება მსჯელობა 7-3 ასეთი ანგარიში რუსეთის ნაკრების სასარგებლოდ 22 წუთზე კვირიკაშვილმა ზუსტად დაარტყა ჯარიმა. ანგარიში გახდა 7-3 ეს უკვე კარგია კიდევ უფრო უკეთესია ის ბოლო 60 წუთიანი ეპიზოდი რომელშიც ჩვენმა ძალიან დამაჯერებლად ითამაშეს შეტევით ფაზაში ეს შეტევა გაგახსენებთ კიდე ჩვენი მოედნიდან დაიწყეს კონტრშეტევის სახით და სადამდე მივიდნენ თქვენ თვითონაც ნახეთ ამასობაში დაკიდებული ბურთი რუსების მიერ უკანა ხაზში როგორც იქნა ჩაიგდეს ჩვენება ხელში შეიქრა რაკი მივიდა ბურთთან უკვე გიორგი ბრეგაძე გამოიტანა უკანა ხაზში ხმალაძე მოედანში დატოვა მოედანში დატოვებულ ბურთს ჭირდება მკაფიო ჩახურვა რატომღაც ცოტა ნელა გადაადგილდებიან ჩვენები რუსებმა ვერ აიღეს მით უმეტეს ეს ბურთი და არტიომევს ხელს არავინ არ უშლიდა აბსოლუტურად უკან უბრალოდ დაარტყა აუტში იქვე მოედნის ცენტრთან ახლოს აღმოსავლეთ ტრიბუნებთან გადაკვეთა ბურთმეკიდის ხაზი აუტი და ეს ის ეპიზოდი როდესაც ძალიან ახლოს ვიყავით მიზანთან მივადევნოთ თვალი სად არის ბურთი მთავარია ის დავინახოთ ბურთი აურთმევიათ ელემენტარულად ჩვენ მოწინააღმდეგეებს ჩვენთვისა და რადგანაც ჩვენი უპირატესობა ვერ გამოვიყენეთ ამიტომ დაინიშნა ჯარიმა რომელიც ზუსტად დაარტყა კვირიკაშვილმა და ანგარიში გახდა 7-3 ეს ეპიზოდიც გავარკვიეთ და გავიგეთ თუ რა მოხდა საუბედუროთ ამასობაში აუტი წავაგეთ ჩვენი მოწვეული აუტი ეს არის ცუდი რადგანაც ბურთი აქ მეტოქეს და საერთოდ რაგბში დაუწერელი კანონია ვისაც აქ ბურთი იმისია ყოველთვის პირველი პოზიცია ირაკლი მაჩხანელი მან მიიღო ბურთი თვითონ აპირებს ფეხით დაბრუნებას მოგესალმება თავისუფალი დარტყმის საშუალება ეძლევა ახლა ირაკლის დაარტყა ირაკლიმ ბურთი არ გადასულა აუტში იანუშკინმა ჩაიგდო ბურთი ხელში გააგრძელა კუშნიაროვზე კუშნიაროვმა კი მაღალი ბურთი დაკიდა და რუსები აქაც მიდიან წინვალე იყო კვირიკაშვილი გადასარევი კონტრშეტევა აქ უკვე გაგრძელება საკმაოდ უნახავთ აი ახლა ვნახოთ დათუნაშვილი აგრძელებს შეტევას გადასარევია მარცხენა ფრთაში კოლელიშვილმა მოახერხა და თაზომჯერდიძეს დაუბრუნა ბურთი თაზომჯერდიძე მიიწევს წინ უკვე 22 მეტრიან ზონაში ვარ და აქ რამ საჯი წინ გადაგვივარდა ბურთი სასპულაც ვაბრალი რამის აი ეს მომენტებია დასანანი როდესაც ესეთ მომენტებს ვერ ვიყენებთ გადასარევი სამი კონტრშეტევა გავაკეთეთ 25 წუთი არის რა და ყველაფერი რაღაცის გამო, არაზუსტი დაბოლოების გამო, ცხადია არაფერი არ. აი ეს განმეორება, როდესაც მჭედლიძეა ახლა ბურთით, მას 2 მეტოქე დაუხდა ბურთი დადო და გამოტანის საშუალება აღარ მიცეს ბეგაძეს და საჯმა ხელი იქით გაიშვირა. რა იყო დანაშაულება ვნახოთ ერთი. იგრეცოვმა მომეჩვენა, აი დააკვეთით ახლა რომ გვერდზე. აქცეული იყო რომელმაც ხელით ითამაშა ბურთზე და გასაგებია ყველაფერი. ვინ იყო ვერ გეტყვით ჩვენი მოთამაშე
იგი იყო დავარდნილი და არ მიცა მეტოქეს საშუალება საღებისა და ხელი დაუდგა მოუგებოდ. რუსების არის შერკინება. მე მგონი თემო დრო არის რომ უკვე შერკინებას ნელა-ნელა დაჩაგვრა და ვიწყოთ დატვების. მე რა დატვია. გასაგებია რომ დაჭრილი ძნელი დასამორჩილებელია, მაგრამ დრო არის უკვე 25 წუთია თამაშის. იანუშკინი შეაგდებს გუნდს შერკინებაში. და დავიწყეთ კიდევაც დაჩაგვრა. დატრიალდა, ვისია შერკინება ჩვენი, ეს უკვე ძალიან კარგია. ამჯერად ძალიან იყო ჩაღა ნარიაშვილი ბრეგაძე ზირახაშვილის ტრიო. ძალიან. ყველაფერი ეს ხდება სტუმრების მოედნის ნახევარზე 22 მეტრიან ზონაში, იქ ინიშნება შერკინება, აქეთ დასავლეთ ტრიბუნებიდან დაახლოებით 15 მეტრის მოშორებით და ჩათვლის მოედნიდან ალბათ სადღაც იქნება 18 მეტრი. საინტერესო ეპიზოდია რუსების განლაგება დაცვაში. გრძელ ფრთაზე ნაკლები დადგნენ. ჩვენი შერკინება უნდა მოვიგოთ. ბრეგვაძე შეაგდებს ახლა ბურთს, შეაგდო და მოკლე ფრთაზე მოვიგეთ და ვნახოთ. მე მგონი ჯარიმაში იყვნენ რუსები, არა მარტო ვასილაია, ხელი ჩვენსკენ აქვს, ვასილაია მოეხსა, შეტევა ჩვენია. აი ეს ეპიზოდი ბოლომდე უნდა მივიყვანოთ. დათმობილი გამოაგდეს ბურთი ამაც. მომზადებელმა დაიწყო შეტევა. მარცხენა ფრთაზე კიდევ ერთი დარტყმა და ჯარიმა დავიბრუნა და მომდა ჯარიმა ჩვენია, ჯარიმა სწრაფად გავათამაშეთ გორგოძე ბურთით. არა თავიდანო საჯი ამბობს იმ წერტილიდან არ დაიწყო შეტევა, საიდანაც მინიშნებული ქონდა საჯმა და მოგვიწევს აუჩი გადავიტანთ ალბათ ლოგიკით. ნახოთ. კი აუჩი გადაგვეგვირთო. მომწიფდა უკვე სიტუაცია. ახლა უნდა მოვაწოდოთ აუტი იქ სადაც 5 მეტრიანი წვეტილი გადის რუსების ჩათვლის მოედნის პირის ხაზიდან მოედანში. ანუ 5 მეტრის მოშორებით იქნება აუტი. აუჩი ერთ მომენტს თუ ერთ ეპიზოდს თუ არ ჩავთვლით, ჩვენ საკმაოდ სტაბილურად კარგად ვთამაშობთ. ეს ბოლო წლებში უკვე დაგჭირდა. აი ახლა უნდა აგდო შეგასასწრებო. მამიკა გორგოძე გადასარევი ხელით მოიგო, შეიკრნერ კარგად და მიაწოდა. გულდაგულიცავს რუსეთის ნაკრები თავს წინ გადაადგილების საშუალებას ჯერჯერობით არ გვაძლევდნენ. გადასარევი ფინალი იყო. გადასარევი ფინალი ქონდა ამ ეპიზოდს. მამიკა არა ზირაკაშვილი იყო ზირაკაშვილი იყო ამ საკითხის პროფესორი და ზირაკაშვილი შეკვეული მოვიდა თამაში. აი ეს უკვე სცენარით გათვალისწინებული ეპიზოდი იყო ფილმში. ანგარიში გათანაბრდა, არ გათანაბრდა 7-7-ია და რეალიზაცია უნდა გავარტყათ ზირაკაშვილი თქვენს ეკრანზე. რომელმაც აი ნახეთ და განმეორებით მივაგებოთ ახლა თვალი რა მოხდა და როგორ ზირაკაშვილს აქვს ბურთი არავის არ მისცა. ძალიან სწორადაც მოიქცა, იმიტომ რომ სოლივით ისჭრიდა გვერდებიდან ეხმარებოდნენ და ზირაკაშვილმა საფრანგეთის კლუბ ტოპ 14-ის კლერმონისა და საქართველოს ნაკრების თავდამსხმელმა გაიტანა დღევანდელ შეხვედრაში პირველი ლელო მერაბ კვირიკაშვილი რეალიზაციას დაარტყავს. 29 წუთი მიმდინარეობს, ანგარიში გახდა 8-7 საქართველოს ნაკრების სასარგებლოდ და მივაგებოთ თვალი ახლა ამ რეალიზაციას. მოკლე გამორბენი დაარტყა კვირიკაშვილმა და ჩვენმა სნაიპერმა გაასწორა მიზანი. 11-ით 10-ით მაგალითად 7. ნუ ძალიან კარგია თქვენა მიყივლა 10-7 ანგარიში 29 წუთი მიილია ტაიმის დაწყებიდან. 10-7 წინ საქართველოს ნაკრები გახლავთ. ნახოთ, ესე იგი თვითონ ის ფაქტი რომ დავალაგეთ ჩვენ თამაში შეტევაში უკვე კარგია. ტექნიკური წუნით თუ ნაკლები იქნება, ყველაფერი წავა ისე როგორც ჩვენ და ამ სტადიონზე შეკრებილ 45,000-ზე მეტ მაყურებელს უნდა ტელემაყურებლებთან და რადიოსმენელებთან ერთად. გუშნერო ისა მაღალი ბურთი გადაკიდა ფეხით. კარგი იყო ბასილაი ამ ეპიზოდში, მაღალი ბურთი აიღო და ესეც უნდა იყოს შე შემთხვევაში ისინი უნდა იღებდნენ სწორედ მაღალ ბურთებს და მე კვირიკაშვილი იძულებული იყო. სწორი გადაწყვეტილება იყო 22 მეტრიანიდან 7 ბურთი აუჩი და
კი გამომდინარე იმ სიტუაციიდან, რომელიც ახლა ჩვენები აღმოჩნდნენ, ნამდვილად სწორი გადაწყვეტილება იყო, იმიტომ რომ არასწორი პასის მერე მით უმეტეს. აი ეს ტექნიკური წვილი ეს ერთადერთი აი თვალშისაცემი ნაკლი რაც არის ჩვენი ნაკრების ხმამაღლა უნდა ვთქვათ ამაზე. აი ეს არის დასახვეწი და რა თქმა უნდა ძალიან ბევრ რამეში წაგწევს წინ თუ ამას მოვაგვარებთ. რუსების მოწოდებული აუტი წინ გადააგდეს ჩვენებმა და სწორედ ამის უპირატესობას ანიშნებდა. საჯი ეს უპირატესობა დამთავრდება მომენტალურად, იმიტომ რომ რუსებს კერძოდ პარკცემულ ალექსანდრე მაკოვეცკის წინ გაუვარდა ბურთი, მაგრამ შერკინება მაინც მათ სასარგებლო იქნება. ეს მეორე დანაშაული იყო, დანაშაული პირველი ისჯება წესი ასეთია, ჩვენ ვიყავით დანაშაული, ჩვენ დავიმარდა, საჭმელს არ დააყოვნა ალექსანდრო რუისი ფრანგი არბიტრის ჯის დემონდელ შეხვედრას. ეს შერკინება კი ჩვენი 22-ის შიგნით არის 22 მეტრის ხასთან დაახლოებით ასე 5 მეტრის მოშორებით სტუმრები შეაგდებენ იანუშკინი შეაგდებს შერკინება ალღო უკვე აუღო დრომს და ნელა-ნელა თავისი უპირატესობა უნდა გამოავლინოს კიდევაც დაშალა კიდეც მამკა გორგოძე ბურთით ბეგაძე გამოიტანს ბურთს თუ მაღალ დაკიდებს ფეხი. ფეხი დაკიდა მაღალი ბურთი ჭერტიძე მიდის ამ ბურთზე და რა დავჯარიმდით ჩვენი რაკიდან ბურთის გამოტანის დროს. რუსეთს ეძლევა საშუალება იმისი რომ დაგვეწიო. იანუშკინი დაარტყავს რა თქმა უნდა. ის არის არა კუშნაროვი მოგატიეთ ის არის ბომბარდირი რუსეთის ნაკრებისა და ყველაზე მეტი გატანილი ქულა სწორედ მის ანგარიშზე ახლავთ. მით უმეტეს იმ ფონზე როგორც რუსებმა ითამაშეს წინა ტურში რუმინეთის ნაკრებთან და სასტიკად დამარცხდნენ შერწყდნენ თავიანთ მოედანზე გვეგონა რომ ესეთ ორგანიზებულ გუნდს მე პირადად მეგონა რომ ესეთ ორგანიზებულ გუნდს ვერ გადავაწყდებოდი, მაგრამ ფაქტი მეორე გახლავთ. რუსები მთელი 22-23 წუთია წუთის განმავლობაში საკმაოდ კარგად არიან ორგანიზებულები, იციან რა უნდა მოთხოვონ საკუთარ თავს და თავის დასაქმის გეგმას გადასარევად ასრულებენ. შეგახსენებთ ანგლიის შედგენილი კინსლი ჯონსი გახლავთ უელსელი მწვრთნელი მათი. დარტყმა და აცდა ბურთი აცდა საქართველოს ნაკრების კარს. 10-7 ჩვენ სასარგებლოდ 33 წუთი 7 წუთი ტაიმის დამთავრებამდე ჩვენ ვიგებთ დღევანდელ შეხვედრას. ისე შეგახსენებთ როგორია საერთო ბალანსი ჩვენი და რუსეთის ნაკრებების შეხვედრისა. მე-18 მატჩია ეროვნული ნაკრებების დონეზე ჩვენ შორის, რომელიც დღეს მიმდინარეობს აქ თბილისში ბორის პაიჭაძეზე. 17 შეხვედრის შემდეგ 15 გვაქვს ჩვენ მოგებული, ერთადერთი მატჩი რუსეთის ნაკრებს და ერთი წფრეთაა დამთავრებული. 1993 წელს შორეულს წინა საუკუნეში პოლონეთის ქალაქ სოპოტში გადაიკეთა პირველად ამ გუნდების გზები და მაშინ მსოფლიო თასის შესარჩევი 15-9 რუსებმა მოიგეს. ეს იყო და ეს. აგენ 20 წელიწადი გადის და რუსები ჯერჯერობით თამაშს ვერ ვიგებენ. ერთადერთი პრეც 2002 წელს აქ ამ სტადიონზე ასეთი გახლავთ სტატისტიკა 44 ლევო ჩვენა გვაქვს გატანილი 12 რუსებს დღევანდელს თუ არ ჩავთვლით იყოს 45-13 მეკოს გადაუყიდა ამასობაში კუშნეროვმა გრძელი ბურთი რუსები აღარ ცდილობენ აღარ აქვთ იმის ილუზია რომ ხელით წამოიწონ უკანა ეშელონიდან შეტევა და შორტს გადაკიდებული ბურთს დაეუფლა მერაბ კვირიკაშვილი თავისუფალი დარტყმა იქნება ეხლა მას მისი არჩევანი იქნება აუჭი დაარტყავს თუ მოედანზე დატოვებს ამ ბურთს დაარტყა და მოედანზე დატოვა რუსებს გაუვარდათ აშკარად ბურთი წინ საჯი არ თქმა უნდა მიცემ შერკინება დაინიშნება შერკინება სატურნირო ცხრილსაც შეგახსენებთ იმიტომ რომ პაუზა გვაქვს 28 ქულით ერთპიროვნული ლიდერები ვერავართ ჯერჯერობით ორ ხელისუფლებიანობა იმიტომ რომ რუმინეთსაც 28 ქულა აქვს, მაგრამ ჩვენი ტრადიციული პირველი საფეხური გვიჭირავს, რუმინეთი მეორე ადგილზეა, დღევანდელ ჩვენს სტუმრებს 18 ქულა აქვს და მესამე პოზიციაზე იმყოფებიან. თეორიული შანსიც კი რუსეთის ნაკრებს პრაქტიკულად დაკარგული აქვს.
იმისა, რომ რუმინეთს გადაუსწროს და ანუ მან მეორე პოზიციიდან მოიპოვოს მსოფლიოს მომავალი თასის გათამაშების საგზური, ერთადერთი რისი იმედიც დარჩა ჩვენ დღევანდელ სტუმრებს, ეს არის რომ შემოვლითი გზით რეპეშაშით მესამე გუნდს ეძლევა ამის უფლება, მოიპოვოს საგზური და 2015-ში ჩავიდეს ინგლისში. ასეთ სატურნირო მდგომარეობა და წინ გადაწყდა. პასი იყო. კაჭის გადააწოდა წინ შარიქაძემ იდეა გადასარევი იყო შესრულებას. კარგად იყო ყველაფერი გაკეთებული, ოღონდ სიზუსტე არ იყო, სიზუსტე. არაფერი. ასეთი ეპიზოდები დღევანდელ შეხვედრაში იქნება, განმეორებით ნახოთ ახლა ეს პასი. ზღვარზე იყო ახლა მე როგორ შეხედავს მოდით ესე ვთქვა. საჯი უფრო ახლოს იმყოფება ჩვენ, სხვა კუთხით უყურებთ და საერთოდ არ მიყვარს ხოლმე საჯებზე საუბარი, იმიტომ რომ ვთვლი რომ ეს ის პროფესია, რომელიც ჩემის აზრით უფრო მეტად დასაფასებელია, ვიდრე სალანძღავი და საგინებარი. ამას უფრო შეეპინება წარმოიშანა, საჯმე ვერ მოახერხა მისი დალაგება, რამიზეზით ეს თვითონ უკეთესად იცის. მით უმეტეს იმ აზრის გამგზელებელი ვარ მეც რაც მომბრძანა, მაგრამ შეეპინება ისევ რუსების სასარგებლოდ არის. მოედნის ცენტრთან ახლოს ხდება ეს ყველაფერი და 37 წუთით დაიწყო 10-7 წინ საქართველოს ნაკრებია. შეაგდო ახლა იანუშკინმა ცუდად გამოიტანეს რუსებმა ბურთზე, ცოტა აგრესიულად უნდა ჩავხუროთ ალბათ ესეთ სიტუაციაში ჩვენ. ნუ ფეხით დაარტყეს ზუსტად შუაში და აქ დახვდა კვირიკაშვილი ბურთს, ფეხით დააბრუნდა საკმაოდ კარგად იქ ცარიელ ადგილად ჩაკიდა ბურთი და ბურთმა გადასარევი დატყმული იყო. სათამაშო მოედინის კიდის ხაზი გადაკეთა და დატოვა სათამაშო მოედანი, სადაც რუსეთის ნაკრების ჩათვლის მოედნის წინ გავლებული 5 მეტრიანი წვეტილი კვეთს კიდის ხაზს. ახლა აუც მოვიგებთ და ტაიმის მიწურულს მეორე ლეველს დავდებთ. გადასარევი იდეა. ასეთია ჩემი სურვილი და ჯერჯერობით ამ სურვილს ხშირად მithქვავს ესა და რეალობას არ მოვწყვეტი ვარ. ნახოთ. ისე კი იმსახურებს ის 70 მეტრიანი დარტყმული ბურთი, რომელიც მერაბ-კვირიკაშვილმა დაარტყა, გადააშორა რუსებს, ცარიელი ადგილი მოუნახა. ჩინებულად დაინახა და შეასრულა. ნამდვილად იმსახურებს ესეთ დასასრულს რა თქვენ. 3-3 დადგნენ ახლა აუტში. რუსებმა ააგდეს ბურთი, ბოლო კაცზე დავიჭიროთ. ბურთი მივიღებთ. არა დაიტოვეს რუსებმა თავის ხარეს. დაიტოვეს, ახლა რა უნდა მოხდეს? თავარია რომ რომელიმე ბურთი უნდა მოვიგდოთ ხელს. მარცხენა ფრთაზე გაგრძელდა შეტევა, ირაკლი მაჩხანელი არის შეტევაში. შევედით 22 და აუტი. მე მგონი გადავედი აუტში. აუტია, რაგბის კავშირის სპონსორები არიან ARMG Gold-ი, ლუდი ნატახტარი, გაზისა და ნავთობის საერთაშორისო კომპანია, ტედის პეტროლიუმ ლიმიტედი, პარტნიორები კავკასიის ონლაინი, ბორჯომი, TBC, სინემა, მედია პარტნიორები საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი პირველი არხი, რადიოები აფხაზეთის ხმა კომერსანტი, პალიტრა, გაზეთი ლელო. აუტი დააბრუნა საჯმა, იმიტომ რომ არ მიცა უფლება რომ ჩქარა შემოეგდო, ჩქარა რომ გაეგრძელებინათ, მე მგონი ხეებს ვერაფერს ნახავდნენ რუსები. და საჯმა დააბრუნა, არა მე არ ვიძახი იმას რომ მაგითო დააბრუნა, უბრალოდ მიანიშნა ისე იმ წერტილზე, სადაც გადავიდა აუტი. აუტს მოსაწოდებლად ემზადება პაიცემული კარშუნოვი. არც რუსებს უჭერთ რამე, ვოიტოვი განსაკუთრებით მათი გუნდის კაპიტანი ნომერი 4 საკმაოდ ყოჩაღობს აუტში. ეხლა ვიზე აღდებენ 4 კაციანი აუტი დააყენა, ეს კი დააყენეს 4 კაციანი აუტი და გულოვინმა მოიგო ეს აუტი, დაეუფლნენ ბურთს. ნახოთ რა გაგრძელებას მოუძებნიან, გამოიტანა იანუშკინმა. ფეხით დაკიდა, მაგრამ ბურთი ჩვენ ჩაგვივარდა, ახლა ბურთს ჩვენ ვაკონტროლებთ, ეს ყველაფერი რუსების ნახევარზე ხდება, მაგრამ ვაკონტროლებთ. წინ გადავარდა ბურთი, აბსოლუტურად მართალი იყო. ერთ-ერთ ჩვენ მოთამაშეს თუ ვარდები მერაბ-კვირიკაშვილს მოხდა მხარში ბურთი და მე გადავიდა ბურთი წინ. კუშნარევმა აუჩდა თამაშობაში და ჩვენ ნახევარზე გადმოიტანა. 39 წუთი და 20 წამი. ჩვენი წამზომით 40 წამი რჩება, მაგრამ საჭი აუცილებლად დაამატებს ამას კიდე რამდენიმე წუთს, 10-7 ანგარიში ჩვენ სასარგებლოდ, ჩვენსავე ნახევარზე არის აუტი
და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები ამ დარჩენილ წამებსა თუ წუთში. რუსები აწვდიან აუც. ეს ცოტა არასასიამოვნოა, მაგრამ ნახოთ. კორშუნოვი ააგდებს. ხედავთ კორშუნოვის აგდებული ბურთი კოლიომინმა ისევ მოიგო. გააგრძელეს შეტევა, შუაწელში დაგვარტყეს. უახლოვდებიან ჩვენ 22 მეტრიან ხაზს. ამჯერად უკვე ჩვენი არის ბურთი, გამოუვარდათ რუსებს აქედან ბურთი, წამოვიწყეთ კონტრშეტევა. გიორგი ბეგაძე მივიდა ბურთთან, გამოიტანა უკანა ეშელონში, მერაბ კვირიკაშვილმა მარცხენა ფრთაზე დაუკიდა ბურთი, იქ რუსების მეტი კაცშვილი არ არის. და დარჩა ისევე ანივსკიც. და იანუშკინმა ფეხითვე დააბრუნა ეს ყველაფერი. ვერც მან მოახერხა ბურთის გადატანა კიდის ხასიქით, კვირიკაშვილმა დაარტყა ახლა აუტში. დრო ჩვენ ტაიმერზე, ანუ თქვენს ეკრანზე ხელმარცხნივ ზემოთ წამბზომი უკვე გაწითლდა, რაც იმის ნიშანია, რომ პირველი ტაიმისათვის განკუთვნილი დრო მოიწურა, მაგრამ ამას მხოლოდ და მხოლოდ მსაჯი გადაწყვეტს. გაიცემული რუისი, რომელიც ფართო კადრით გახლავთ ახლა თქვენს ეკრანებზე. ფაქტიურად იგივე სიტუაცია არის, რაც 2 წუთი წინ იყო, როდესაც რუსებმა ჯარიმით მოიგერიეს ბურთი და მოიგეს გარკვეული ტერიტორია ნაუც მაშინას თვითონ და ეხლას თვითონ ატყვია. კარგია, უნდა აღნიშნოთ კირილ კოლიომინი დერეფანში თამაშის დროს. აგრეს რუსებმა აუტი, ისევ მოიგეს, ორი ხელით მაღალ ნახტომში და ისევ შემოგვიტიეს. ისევ წაუწდა ბურთი ფეხი. კი, მაგრამ დაკარგეს მიწაზე ბურთი, ჩვენ მხარეს არის, ჩვენ ისევ ფეხით დავარტყით და გადავაბარეთ ბურთი, არ ვიცი რატო, მაგრამ ფაქტია რომ 100-ია. ატომებმა წამოიწყო კონტრშეტევა თვითონ ხელით. და მოიგო კიდევაც რამოდენიმე მეტრი. იანუშკოვი მივიდა ბურთთან, მარჯვენა ფლანგზე გადააწოდა. მაღალი ბურთი არა, მოკლე გადაცემა გააკეთა. ორა გარისკა ახლა კვირიკაშვილი. ხოჩახ. ჩოგბურთის ენაზე ქვია რაღაც ტერმინი მაგდა. საჭმაც მისცა სასწრაფო ნიშნად იმისა, რომ პირველი ტაიმი დამთავრდა იგი 10-7 საქართველოს ნაკრების სასარგებლოდ. მორაგბეები შეისვენებენ, მათთან ერთად ჩვენც დავისვენოთ 10 წუთი და შემდეგ ვნახოთ მატჩის მეორე ტაიმის პირდაპირ რეპორტაჟი.